კოკა მორგოშია პირველ რიგში არის მოქალაქე, არის ქართული მარშის დამფუძნებელი, მას სხვადასხვა თემებთან მიმართებაში აქვს მისი პერსონალური მოქალაქეობრივი პოზიცია, რასაც აფიქსირებს ხოლმე და ის ხშირ შემთხვევაში საერთოდ არ არის კავშირში პარტიის ოფიციალურ პოლიტიკასთან. კაფიოდ მინდა ასევე ვთქვა და მოვითხოვ შესწორება გააკეთოს რუსთავ იორმა და ეს ჩემი კომენტარი გადასცეს ეთერში. ნებისმიერ ადამიანს, პარტიის წევრი არის თუ არა, აქვს მისი პოზიცია, რომელიც კავშირში არ არის პარტიის სტრატეგიასა და პოზიციებთან. რუსთავ იორს ძალიან კარგად უნდა ესმოდეს, რომ პარტიის საქმიანობის სტილს საერთოდ არ წარმოადგენს მსგავსი ტიპის აქციების ორგანიზება, რასაც პერსონალურად მოქალაქე კოკა მორგოშია გეგმავს კაშიასთან მიმართებაში. პირდაპირ უნდა ითქვას, რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი არ არის დაკავებული ამ ტიპის აქციების ორგანიზებით, არასდროს არ ყოფილა დაკავებული და არც ახლა და მომავალშიც არ იქნება. ჩვენი მთავარი ამოცანაა რეზოლუციაზე ხელმოწერების შეგროვების გაგრძელება, საქართველოს პარლამენტში ამ რეზოლუციაზე მუშაობა, რომლის მთავარი მიზანიცაა დამნაშავეების დასჯა და წინა რეჟიმის სამართლებრივ პოლიტიკური შეფასება. აქცენტირება იმაზე, პარტიის კონკრეტული წევრი რა კონკრეტულ აქციაში იღებს მონაწილეობას, მაშინა აქტუალური, როდესაც ამ აქციის ოფიციალური ორგანიზატორი არის პარტია. თუ პარტია არ არის ორგანიზატორი კონკრეტული ღონისძიების, აქციის ან სხვადასხვა კამპანიის, მაშინ არ არის აქტუალური პარტიის მიკერებმა და ხელოვნურად მიბმა ამ აქციასთან და პარტიის კონკრეტულ წევრთან. იმიტომ რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანს 10,000-ობით წევრი ყავს საქართველოს მასშტაბით, ყველა ამ წევრს პარტიული პოზიციის მიღმა აქვს მისი მოქალაქეობრივი პოზიცია და ჩვენ 10,000-ობით ადამიანს ვერ აუკრძალავთ დააფიქსიროს მისი პოზიცია სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში. ხას უსვამ მისი პერსონალური პოზიცია და არა პარტიის პოზიცია. ამდენად, როდესაც პარტია აქციის ორგანიზატორი, კი ბატონო, აქტუალური აქცენტი გაკეთდეს იმაზე, ესა თუ ის მოქალაქე არის თუ არა პარტიის წევრი, მაგრამ როდესაც პარტია არ არის ამ ღონისძიების ორგანიზატორი, მე ვფიქრობ, რომ სრულიად ხელოვნურად ხდება მიკერება პარტიის კაშიას საწინააღმდეგო აქციასთან.